ჩემი შემოქმედო ზოგადად რაც ვაკეთებ ცოტათი სირკის სავით არის რა, ანუ ეს ყველაფერი ერთად ჩატეული, თან ეს თამაში და რაღაც ექსპერიმენტი და რაღაც ყველაფრის რაღაც გატესტვა, რაღაც ცოტათი სატირული და სევდიანი რაღაც ელემენტები აქვს ეს კაპიტალისტურ სისტემას, სადაც ვარ და თქოს თუ არ ხარ რაღაცა ყუთში, თუ არ ზიხარ რაღაცა პროდუქტის, თუ არ აკეთებ რაც შეიძლება მე რაღაც გაიყიდოს, დაიკარგები საერთოდ. ბოლომდე თავისუფლება რომ კონდეს რავი იდეალურ სამყაროში უფრო დავარქმევდი ამას ცირკს. ჩემი მოძრავი სოლო ცირკი რავი. აქ ვინ მოღვაწეობს? მე ვარ ანა მარია ბურდული, მულტიმედია არტისტი, პერფორმერი, ცირკაჩი, ვოკალისტი, რეპერი, შეიძლება ითქვას ბევრი რამე, გამკეთებელი რაღაცების და რაღაცების. ეს კიდერები მჭირდება. არა კიდე რაღაც იყო, ხო, ესენი. Всё, ძალიან ხშირად გასვლის წინ, აი როცა მჭირდება რომ გავიკეთო ან ჩავიცვა ან მზად იყოს რაღაც მაგდროს ვიწყებ ხოლმე ამ ტექნიკური რაღაცების გაკეთებას და მე მაგითო მაგვიანდება ყველგან. ანუ მე ჩელენჯი ჩითება რომ ამ წამზომში დროში როგორ მოვახერხებ რომ ეს გავაკეთო და მზად იყოს ეს ახალი რაღაც კომბინაცია და მე მაგითო ყველგან შევხვდები. ჩემი ოთახის ფანჯრიდან ჩანს ერთი ძალიან საყვარელი დანჯღრეული სახლი, სადაც სოგაფენილია სარეცხი. მე მაგის უკან არის ეს ახალი აშენებული რაღაც საშენელებები, რითაც გადატვირთეს მთელი უბანი და ყველაფერი და ქაოსი ჩანს. ბავშვობიდან რასაც ვუყურებ ფანჯრიდან ქაოსის ის ვარ. ახლა ვარ ჩემი ბავშვების ოთახში თბილისში. რო ჩამოვიდე თბილისში, სულ აქ ჩერდები ხოლმე ამ ოთახში და ყველაფერი რაც იყო ბავშვობის დროს high school musical-ის სტიკერებით და დისნეის რაღაც ნახატებით იგივე არის რაც იყო სულ. თავარი აქ იყო ჩიპოლინო. ჩიპოლინო მიყვარდა ძალიან და ბურატინო. ეს ბავშვობაში რაც უნდა და მამაჩებს რო შეექნა, ჩემთვის რაღაც ხაპრული შეგზნება ოთახში და ეს რო დამიხატა და რაღაც ეს ძალიან მიყვარს და ვაფასებს მოკონებებია და ძალიან მაგარია. ამ ოთახში ძალიან კომფორტულად გვზნობ თავს, მაგრამ თან სევდიანად მაინც რაღაცაი. არა, მომწეს როგორი კიჩურიც არის რაღაც ეს ოთახი და აქედან რომ მივდიოდი სურა ეს რაღაც ეს მონატრება, ეს რაღაც ბოლომდე ვერ გაბავშვობა რა, ბოლომდე ესა ეს დაკარგული ბავშვობა თუ რაღაც ჯანდება, ის რაღაც აქ ამის ესენცია და რავი, რა თქმა უნდა, ხაკ აქ რაც ვარ ბოლ დროს ამ ოთახში. აურია ცოტა. სულ რაღაც მგონია რომ მეbia ჩემი შემოა. რავი. ასაცმელებამდე სანამ მივიდოდა ჩემი საქმე. ზოგადად ვიყავი, აი მენაგვე ბავშვი და აი რაღაც აი აჯაბსანდელი Christmas tree რაღაც ყველაფერს რო ალაგებს ერთმანეთზე, ყველაფერს პოვნა რომ და რაღაც ეს რო გენანება რა, გადაგდება რო გენანება უბრალოდ და აი რაც არის იმითი ყველა პატარა რაღაცებისგან რო ხთოვანდები. ფიქრობ რომ აი ამ წკაპს რაღაცაში გამოვიყენებ ამ ანამ ჯვრის გადატეხილ ნაწილს შეიძლება რომ მე რაღაცას მივაკრა და იყოს ბარემ და ჩემ პრობლემა არის ზოგადად ეგ რომ ანუ ძალიან დაულაგებლად აი რაღაც რენდომ პროექტებში უცებ რომ ვიღებ მონაწილეობას და ძალიან რაღაცა მაგარი გამოდის და ხალხს გონია რომ ვა რაღაც successful ადამიანი, ჩამოყალიბებული ადამიანი დავდექი თუ რაღაცა და ეგრე რო არ არის ჯერ ეგ ნუ ეგ არის ძიძი ჩემი პრობლემა და ეგ მინდა რომ რაღაც მომენტში გამოვასწორო და დაუდგე სწორ გზას მაგრამ ნუ ჯერჯერობით ჯერ ამ ბავშვურ სტადიაში რომ იმ გონია რომ 16 წლის ვარ ისევ აი რომ წავედი პირველად და რაღაც ეს შფოთის შეგრძნებები მახსოვს ძალიან ბავშვობაში აი აეროპორტებში ყოფნის დროს და წასვლის დროს და მე ეგ რაღაც ახალი გარემო და ეს რავი ხო და აი 7 წლის რომ წავედი ლონდონში მაგის მე სულ ჩამოვდიოდი ხოლმე აქ და რაღაც ამ ჩემ კლასში პროსტა შევდიოდი და აი რაღაც აი ვითომ მეგობრებიც ყავდა იგივე ვჯდებოდი მაგათთან ვითომ ამ კლასში თუ რაღაც იდეაში ძალიან ცოტა დრო გავატარე აქ მაგრამ აი რატომღაც
რადგან აქ არ ვიყავი, აი ჩამჭდრებული ვიყავი მაგ მოგონებებს და მაგ ხო, რაღაც მინდოდა რომ რაღაც დრო მაინც გამეტარებინა აქ. რაღაც ესე 7-8 თვით ჩამოვედი პროსტა, როდესაც დავამთავრე სწავლა. რადგან ეს ქართულ ენას და ქართულ ინსპირაციას ახშირდ ხმარობ, თუნდაც ამ რაღაც ასოებს დაწერილს ან თუნდაც სიტყვებს რეპში, მუსიკაში, რაღაც ყველაფერი, აი ყველაფერი ეს კულტურის ნაწილები ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან არის ჩემთვის და მაქედან მოდის ბევრი ჩემი ინსპირაცია, მინდოდა რაღაც დრო გამეტარებინა აქ და აქ აქაურ არტისტებთან რაღაც მემუშავე, რაღაც გამეკეთებინა რავი და ძალიან მნიშვნელოვან დროს რავი ეს პროტესტების დროს. Ну, აი მგონია რომ მნიშვნელოვანი გარდატეხის მომენტი აქვს საქართველოს ზოგადად და რავი რაღაცა გადამწყვეტი მომენტები არის და რავი ეს თითქოს რუსეთის გუბერნიისკენ წასვლის ან ცოტა ევროკავშირის წასვლისკენ რაღაცა მნიშვნელოვანი ხდება და რავი რავი აი მინდა რომ ვიყო რაღაც ქართული აქაც თეატრალურად აღქმა ქართული კულტურის და სიტყვების და ტრადიციების და ამ ყველაფერის ანუ ცოტა სატირულად და თეატრალურად და მის შეხედულება დიდი ინსპირაცია რადგან არის მაგიტო საქართველოში ვიღებ ბევრ რაღაცას ან ვატარებ აქ დროს ან რავი აქაურ რაღაცას რავი პოტინები რაღაც ანიმეს სამყაროდანაც არის ბევრი ინსპირაცია რაც მაქვს აღებული და ნუ მაქედანაც გამოდის უფრო ეს რაც შეეხება ნუ ტანსაცმელზე ძალკე ფოკუსი მაქვს ნუ ეს რადგან იმიტომ რომ უბრალოდ ზოგადად მინდა რომ ყველაფერი რაც მომწონს ვიზუალური იყოს ფუნქციონირებდეს წავიდა რიჟა ბაზარი და ლომბარდებულ ნაშებზე კამათი სპემი დეს мама კაცური ფალასი გარშემო რაც არის რაცაც პოულობ რაცაც ვხედავ ის რომ გავითვისო რაღაცნაირ ანუ ჩემ რაღაც ტანზე და გაცოცხლებულად წარმომიდგენია რა ჩემი შემოქმედება ფიზიკური და არა პროსტო რომ იდოს ხა რავი შეიძლება არც მომწონს ხა ესე რომ ძალიან სერიოზულად არი ახმული რა ეს ბავშვობიდან რომ ვაიმე არ გააფუჭო ეს რაღაც ტანსაცმელი ეს ფეხსაცმელი რაღაც არ გავე გეუნებია რომ არ გააფუჭო რაღაც არ გაუკეთო ანუ როგორც არის ეგრე არის ანუ იმათმა იციან ვინც გააკეთეს იმათმა დიდებულმა რავი ბრენდებმა რავი ვინც ეს გაგვიკეთეს და შეგვიქმნეს იმათმა იციან თავიანთი საქმე და არ უნდა ჩაერიო რა ანუ ეს როგორც არის ისე არის მარა ფეხსაცმელი აი როგორ გაცვია და როგორი ფორმა აქვს რაღაც ანუ აი არ არის ეს ანუ მნიშვნელოვანი არის და რადგან მნიშვნელოვანი მაგიტომ გონია რომ ამით თამაში უფრო ცხადად ხდის რომ ეს უნიშნულო არის ეს დიდი ამბავი არ არის ანუ ეს არ არის ხალხის რავი კარგად ყოფნა და healthcare ანუ რავი და შიმშილი და რავი სახკარობის ქონა არ ქონა არ არის ეს ანუ რავი პროსტო ძალიან სათამაშო რაღაცა არის და ეგ ამთავარი რომ სერიოზულად არ იყოს რა აქ რაღაცა მეგონა რომ ცალკე რაღაც პეიზაჟი გამოდის ეს რო აქ ეს რაღაც კატის სული ტიპი რო აქ რაღაც დგას და რაღაც მარგალიტებისგან აქ რო რაღაც ცარი გამოხატული აი ეს ჯვარი რო არის პატარა მარგალიტები და ეს რაც გავაკეთეს სუ აქ არის ანუ არ მომძრავალ და კარგად ეს პაზმონიკა ეს ბავშვის ფეხიც არის ამ ბოტას გონია რომ მოუხდება ჩემი სიბზნის კბილები. მე ისე ვხატავ ხოლმე სუ კბილებს, ეს კბილების ანიმაციები მაქვს. რაცა და გადაგდება, არ მინდა ხო კბილებს რაღე ამხელა რაღაცა მქონდა ყბაში, ანუ ჩემი ნაწილია რაღაცა ხო არ გადავაგდებ რაღაც. მაგრამ მე ვიფიქრე ხა ფეხსაცმელს რომ მივაწეპო და მოძრეს, მე ვიღაცას ეგდება ჩემი DNA სადღაც ქუჩაში და ნუ არ მინდა ეგდა. ცოტა უკეთესად და მოვიფიქრო. მინდა რომ გავუკეთო ფეხსაცმელს რაღაცნაირად, აი არ მომიფიქრებია ჯერ. ემერაც მომწონს ყველაფერი ზოგადად მინდა ხომ რომ ჩავიცვა აი მე ზედ მქონდეს აი ეგრეც აი და აი მაგიტო აი ეს მინდოდა რომ ჩამეცვა რაღაცნაირად და მაგიტო აი გავაკეთე ეს რაღაც აქ ამისგან თითქოს კაბა ხო და ეგ ტარტარიკები რაც ძალიან მიყვარს აი ეგენი სულ მქონდა ბაბუა ჩემს პროსტა ყოველ ჯერზე რომ მოდიოდა სახლში ცოდა რა ფიქრი რომ მქონდა რაღაცა ეგ მაგ მაგიტო გაკეთებული ეს რაღაც top motion-ის თომას ტატარეტკები რომ მოძრაობს ამ იმ კუთებზე რა ეს არის ბებია ჩემი საათი რომელიც პროსტო მინდოდა ყელსემად გამეკეთებინა ჯერ არ არის ბოლომდე ეს ვიჟენი არ არის ბოლომდე გაკეთებული ყელსაპამაც და მაგიტომ რაღაც დებილობებით მაქვს დამაგრებული ეს არის ჩემი ერთ-ერთი სამი დაპრინტული ჯიხვი რომელსაც აქ რქებზე წითელი ქონდა უკეთესად მაგრამ აი ზვრება და ვერ ვიპოვის საღებავი რომელიც არ მოძრება აი ახაც ჭორფლები ქონდა და ზვრება ეს როლეს რა თავში რა და სისხლი მოსდის ეს ხო მამა ჩემის დროინდელი ბავშვობის თოჯინა არის ფეხები მოვაძრე პროსტო და
აქ გაყრილი მაქვს ხოლმე ისა რაღაცა და ყელზე ვიკეთებ ხოლმე, მაგრამ გადავიდეთ მაშინ ახლა იმ კადრებზე, რომ დგევარ პარაშუტის კაბის წინ. აი ბოლოს წინა პროექტი ხარ, გავაკეთე ლონდონში იყო რაღაც პროგრამა, რაღაც ოპენ კოლი ეძებდნენ რაღაც ანდერგრაუნდ ხალ არტისტებს. მან მე პროსტო შევედი როგორც ვოკალისტი და ჩემი სიმღერის ავტორი და ჩემი სიმღერა გადააკეთეს საორკესტროდ და რაღაც ფესტივალი არის საკეთებენ რაღაც ახალგაზრდების youth promები როლაბერტოლში ყოველ წელს და ნუ მაგ ფესტივალში ჩაჯდა პროგრამაში ჩემი სიმღერა, ჩემი რავი პერფორმანსი და ნუ მაგისთვის გვინდოდა რომ რაღაც ეს გრანდიოზული კოსტიუმი რაღაც კოლაბორაცია გავაკეთე ჩემ მეგობართან, ვინც კერავს, ანუ თავისი დაკეთებს ძალიან მაგარ აფსაიკლინგ რაღაცებს, დაურეკე ყველა საპარაშუტეს და ვიღაცა გვაჩუქა პარაშუტი და მიუტანე ამ გოგოსთან. ეს ვიდეოები გადაუღეთ რაღაცა და ეს რაღაცები ვაკეთეთ სხვადასხვა ვარიანტები და ნუ ამ შოუსთვის ეს ჩემი სამი დადაპრინტული რაღაცები მივაკერეთ, კორსეტი გავაკეთეთ პარაშუტისგან და ეს გამიკეთა ერთ წელს ვიკავლავეთ. ეს როელ ალბერტონის შოუ ჩემთვის იყო ძალიან იმ პონჩში საინტერესო, რომ ჩემი რაღაც ანდერგრაუნდული რაღაც ცოტათი მიფუჩაჩებული რაღაცები და რაღაც რაც მიყვარს ჩემთვის, რასაც ვაკეთებ, ის იყო რაღაც შეჯახებული ამ გრანდიოზულ დავარცხნილ სივრცეში და ეს რაღაც კლასიკურობაში, ეს ალტერნატიული რაღაც ამის შეჯახება, ეს კავაშიც ეგ მინდოდა რომ გამოხატული იყო, რომ ანუ ეს ჩემთვის რა ვიცი ხა ეს ჩემი цирკი და რაღაც ჩემი ეს ყველაფერი რომ შემეძლოს რომ ესეთ მაგარ სცენაზე და შემოვიღო, ეს ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, მაგრამ ლონდონში ზოგადად ეგ არის ძალიან მაგარი, რომ ეს ძველი ტრადიციული იმპერიის რაღაცა სისხლ დაღრული საშინელი კონსერვატიული რაღაცები არის ეხლა გაღვიძებული რაღაც ახალ და რავი ლიბერალურ უფრო რა ვიცი თავისუფალ ანდერგრაუნდ არტისტებთან შეზავებული არის. მგონია რომ ქართულ კულტურაში აი ჩემი ეს ჯდება როგორც აი ბებია ჩემი აღიქვავდა ბავშვობაში როგორც აი ფუფალა და ეს ფუფალას ქერექტერი რო ძალიან აი რაღაც აი გაგიჟებული ქალი რო აი ქალობა რო არის ის ეგეთი ქალი ხო ხვდები და რაღაც აი დაზვის ხე მენაგვე ტიპი რა და ეგ მომწონს ეგ რა ვიცი რაღაცნე ეგეთი ანუ ეგრე აღვიქმევი ქართული ლინზით მგონი რა Double up compliments from mission oh buckle down keep your head up in smoke hey people there რა ღირს ნაჯახი ეს ზერო იყოს აი გვერდზე რო იყოს ხან არის ანუ მე ესე ამდენ დროს ზოგადად ვერ ვუთმობ აი ამ რაღაცებს უფრო მუსიკას ვუთმობ მე დროს ვიდრე შვანგებს მაგრამ აი დღეს მიხარია რომ გამოვედი წესია აქ ხარ თქმა ეს თქო ეს ძიმე ეს აი ალაბეთ თუ არ დავიზახეს ხო მე ყოფავ ძალიან დიდი მადლობა აზრზე არა ვარ არაფრის რა ხდება ხვალ რა მოხდება ზეგ ანუ მართლა არცად არ მიდივარ თითქოს ჰორიზონტისკენ მივცურავ და ვერასოდეს ჰორიზონტთან ვერ მივალ უბრალოდ მივცურავ წინ მაგრამ წინაც არ მიცურავ ეს ზოგჯერ ხო იცი რომ მიცურავ და გვერდით რომ გვერდით რომ გადაყავ ხარ და ტალღას აი მისკენ მიდიო რომ მინდა რომ ჩემი აჯობ სანდელები ვაკეთო მეტი და არ მიწევდეს პროსტო ფულის გამო რაღაც დეგენერატობის კეთება. აი მარტო ეგ მინდა ცხოვრებაში რომ შემეძლოს თავისუფლება მქონდეს რომ ეს ვაკეთო და აი ესე სტრუქტურა არა მაქვს საერთოდ რა.